დედა ვერ მოხვდა კონსერვატორიაში? რატო კაცო, რატო, რა კარგად უკრავდა ბავშვი ჭიპონზე? ხო. კაი, აღარ ინერვიულოთ ეხლა თქვენც. კაი. გასიშვილების მარიამს აუღია 100-იანი. ინგლისურის ქულა მუშველა ძალიანო. კაი ქულა ქონდა. ექნებოდა გენაცვალე მაგ ბავშვს, ჭიპლარი არ ქონდა გადაჭრილი. დაალაიქე ვიდეო თუ გიყვარს დედა, გამოიწერე არხი თუ გიყვარს მამა, გააზიარე თუ გიყვარს ღმერთი, თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. დედამისმა ინგლისურზე რო შეიყვანა, მე მკითხე ეგენი. ხო, ფიქრია რა შვებით, გოგო, რა ქნა ნიკა? თავი მოეწყო? მოესპო? კაი, დაგირეკავთ მერე. აუ, ჯე საჭმელი გააკეთე რამე, ძალიან მშია. საღამომდე მოითმინე და ჩახრაკული აბიტურიენტი გვექნება ვახშმად. ქვემოთ ვიყავი ეხლა და რო ამოვდიოდი ბირჟაზე იჯდა დიმიტრიძია და ის ამბობდა რომ გამოცდაში ჩაჭრა არაფერია, მთავარია კაცობაში არ ჩაიჭრაო. დიმიტრი კი იტყვის მაგას. ანასტასია ხო იცი მაგის ცოლი იქ საბერძნეთში? მოგიყვები მე. ინგა, შენი ძმისშვილი რო ჩაირიცხა არ უნდა მიულოცო Facebook-ზე. ხო უთხარი სამოქალაქოდ ჩააბარე მეთქი შარშან და 70-იანი გრანტიც დაირტყა. თუ აბიტურიენტი ხარ და სამოქალაქო მასწავლებელს ეძებ, ჯერ კიდევ მაქვს რამდენიმე ადგილი. Instagram-ზე მომწერე. ოქ, მაგათ ველაპარაკე კაცო. ჩემმა ძმამ დამირეკა, სუფრავს ვკისრულობო, ისე უხაროდა. ისე უნდა დავეპატიჟეთ. აუ, ნუ იცი ხოლმე რა ეგრე თქმა. რო დაეპატიჟე ახლა წახვიდოდი ზესტაფონში? ვერ წავიდოდით ახლა, მაგრამ თქმას რა უდგას წინ? აუ, მიდი უგულავებშიც დარეკე ძალიან მაინტერესებს ელენემ რა ქნა. დავრეკე დედამისთან, მაგრამ არ იღებს ტელეფონს ცოფო. მამამისის ნომერი მქონდა, ერთი უნდა მოვძებნო ბიძინას. დაიცანე, აი, ბიძინა. ბიძინა როგორ ახართ? რა ქნა ბავშვმა ჩაირიცხა? აი დედა, ეს რომელ ბიძინასთან დავრეკე გოგო?